ჩვენ უკვე ეთერში ვყოფილვარ და ძალიან კარგია. აი ესე სინქრონულად უნდა ხდებოდეს ყველაფერი ცხოვრებაში. მიკროფონების გაწმენდიდან დაწყება კი ძალიან ბევრჯერ გაიწვიდა ეს მიკროფონი, ლაშა. ვიცი როგორ ზექიმს. ახალი სერვისი, ლაშა, გონდა მოდის თავისი სითხით და ამუშავებს. შეთანხმებულები ვართ მის რეჟისორთან, მიკროფონს არ გააფუჭებს, ეს ისე ვთქვათ, ხსნა არის სითხე ანტისეპტიკური. ეხა შეგვიძლია დავიწყოთ. პროფესიით ექიმი, თუმცა ყველასთვის საყვარელი მომღერალი, მე ამას ვიტყოდი, ქირურგი, რაც მთავარია, მუშაობდა ჯანდაცვის სამინისტროში, იუსტიციის სამინისტროში, აქვს თავისი სამედიცინო კომპანია და სარესტორნო ბიზნესი, რომელიც განსაკუთრებით იტაცებს. ცოტა დაგვიზარალდა ეხლა კოვიდის პირობებში, მაგრამ მაინც რეგულაციებს ვიცავთ და ყველაფერი კარგად არის ღვთისმსახურებით. იმედია კიდევ უფრო უკეთესად იქნება ყველაფერი, იმიტომ რომ ყოლანი მოლოდინის რეჟიმში ვართ, რომ ეს ყველაფერი ძალიან მალე დასრულდება და იქნება ცუდი სიზმარი. ძალიან მალე დასრულდება, უნდა გამოვიჩინოთ ელემენტარული კულტურა, რისთვისაც რაც ჩვენ ერისთვის უცხო არ არის ნამდვილად. უბრალოდ ძალიან მიუშვით ახლა ზაფხულში გავგიჟდით და გადავირიეთ და ამის შედეგია ზუსტად ის რაც გჭირს, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება, დავიცვათ დისტანცია და გავიკეთოთ ნიღბები. მაგრამ რაც უმნიშვნელოვანესია, ეს არის რა თქმა უნდა ჩვენთვის საყვარელი და მნიშვნელოვანი ნამუშევრები, რის გარეშე და წარმოუდგენელია ხო ცხოვრება, სიმღერის გარეშე, კარგი ლექსის გარეშე, კარგი წიგნის გარეშე, კარგი ფილმის გარეშე და სრულიად მთელ კულტურის სფეროს ძალიან დიდი პრობლემები შეექმნა. ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვანი წარმომადგენელი გვერდთობა ახლა პირდაპირ ეთერში, მაგრამ სანამ მას შემოვიყვანთ ჩვენთან სასაუბროდ, მე აღნიშნავ, რომ ჩემი მეგობრის, ტკვილი მეგობრის გადაცემაში დიდი ფურორი მოახდინა ერთ-ერთმა ნამუშევარმა, რომელიც 2015 წელს დაპრემიერდა რადიო ფორტუნას ეთერში და რა თქმა უნდა ძალიან შეიყვარა ჩვენმა მსმენელმა და კიდევ ახალი სიცოცხლე შემატეთ, თუ შეიძლება ასე ითქვას, სიმღერას, რომელსაც ჰქვია მაინც მოდის აპრილი და მე არ შემეძლო ამ გადაცემაში ამ სიმღერასთან დაკავშირებით არ გვესაუბრა და ვინ თუ არა მურმან ჯინორია ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი და გამორჩეული მსახიობი. ბატონო მურმან, მოგესალმები და ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. მე იმეს ვიტოვებ, რომ ძალიან მალე თქვენ ჩვენთან სტუდიაში მოხვალთ სტუმრად, მაშინ როდესაც ყველაფერი დასრულდება, ვერავის ვერ გთხოვთ მოსვლას. თუმცა მე რომ ახალგაზრდა გავხდები. თქვენ რომ დიდი იქნებით, ამასაც მოვისმენთ აუცილებლად ეთერის განმავლობაში. ძალიან გვიყვარხართ პირველ რიგში, ეს მინდა გითხრათ და თითოული ფრაზა, რომელიც თქვენი ცხოვრების განმავლობაში გითქვა, თქვენს თაყვანის მცემლებს ძალიან კარგად ახსოვთ და როდესაც ვამზადებდი ამ გადაცემას, გოგონებმა განსაკუთრებული სიყვარული შემოგითვალეს და ძალიან უყვარხართ ყველას. ელოდებიან თქვენს სპექტაკლ კონცერტს, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ამჯერად მოდით მაინც მოდის აპრილი. რა არის თქვენთვის ეს ნამუშევარი? ჩვენთვის საოცარი ემოცია და დიდი სიყვარული. მთავარი არის ხელოვნებაში ემოცია. აი ჩვენ ადამიანები, ხელოვანი ადამიანები, ეს ინფორმაციას გადავწევთ მაყურებელს, ერთი სიტყვა უნდა წინ დავუმატოთ, ეს არის ემოციური ინფორმაცია, ემოციური ურთიერთობა და ყველაზე უფრო ამას ახერხებს მუსიკა და პოეზია, მე ასე ვფიქრობ და რაღაცნაირად ლაშას იდეა იყო ესა და შევაერთეთ სიტყვა და მუსიკა და რა ვიცი, მე მგონი კარგი ამბავი გამოვიდა. ყოველთვის უნდა იყოს, აი ახლა საზოგადოებრივი მომღერლები რომ არიან, იქ ძირითადი ამბავი მაინც, ისა ძირითადი მომენტი არის მაინც ამბავს რომ გადმოსცენ, ხო? აი დიდი მომღერლები, საესტრადო მომღერლები, იქ არის სიტყვებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმ ამბავს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რადგანაც ვთქვათ ლენონი და იმღერებს და ან ელვის პრესლი, ან შეხაჩენ ბატონ ჯენის ჯოპლინი, აი ეს, აი აღარ მავობ მე უდიდეს მომღერალ ზედით ბეავზე და რა ვიცი, რა ვიცი. ოღონდ მე მაგალითად როდესაც არა ჩემი ესეთი პროგრამა მაქვს პოეზია, ჩემი მონოსპექტაკლი, მე სულ ის განწყობა მაქვს, ის მდგომარეობა მაქვს, რომ მე
რიტმითა და სიმღერით მინდა გადავცე ის შეგრძნებები, რაც მე მივიღე ამა თუ იმ პოეტის ლექსისაგან. და მე ლახშამრო ეს იდეა მითხრა და თუ გავაკეთებ თუ მე მუსიკა რომ მოვისმინეთ გენიალური ჩვენი კომპოზიტორის მაცაცოსი რაღაც მე უთხარი მომეცი მუსიკა და ნახოთ მეთქი და მე ზუსტად ჩაჟდა ზუსტად ამ განწყობაში ბერენდი გრანელის ლექსებიდან სტროფები. ჩვენ შეგვიძლია დაუსრულებლად ვისაუბროთ ამ ნამუშევარის შესახებ, რატო ბატონო მურმა ჯერ დავასრულოთ თქვენთან რაც მაქვს ასაუბრო ყველაფერი და შემდეგ გავაგრძელებთ აუცილებლად სიმღერასთან დაკავშირებით. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ მურმანს გვერდში დგომისთვის და ძალიან დიდი პატივია, იმიტომ რომ ასე უბრალო არ არის ბატონ მურმანთან მეგობრობა და ის რომ ორი სიტყვა შეგაციოს, იმიტომ კი არა რომ არავის არ უნდა შეაციოს უბრალოდ გულით და სულით უდგას ადამიანებს რომლებიც წვალობენ და შრომობენ და ძალიან დიდი მადლობა ეს ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და დიდი ავანსია. დიდი მადლობა ბატონო მურმან. ეს არ არის პირველი შემთხვევა როგორც მე ვიცი ბატონო მურმან თქვენ თიძე ჩამოსათვლელ მომღერლებთან გაქვთ ესეთი დუეტები ჩაწერილი, თუმცა ეს აღმოჩნდა განსაკუთრებით ემოციური, იმიტომ რომ ნახვების თვალსაზრისითაც და რა თქმა უნდა სხვა ნამუშევრებზეც ვისაუბრებთ ჩვენ არტაფემის განმავლობაში, სხვა მომღერლებთან ერთად, ჩვენთვის უსაყვარლეს მომღერლებთან ერთად. მე მაინტერესებს თქვენს მონოსპექტაკლთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ყოველთვის დიდი მოლოდინი აქვს ხოლმე მაყურებელს და მსმენელს, რომ დაესწროს ამ ყველაფერს და უახლოეს მომავალში ხედავთ აი ამ სიტუაციისა, ხომ არ არის რაიმე დაგეგმილი, რა თქმა უნდა დისტანციით და ყველა წესების დაცვით. აი ღმერთის შეწენი. იცი რა არის, როგორც აი სიცხს მატერსა ჩვენს ხორცს უნდა საკმები და რო არ მივიღოთ ვერ ვიასწროს, სულაც სჭირდება რაღაც დახმარება და ამას ყველაზე უფრო ახერხებს რელიგია და ხელოვნება. მუსიკა, პოეზია, მხატვრობა, არქიტექტურა, ყველაფერი და ნუ ახლა ლაშა დიდებული მომღერალია, რაც უნდა ამას ლაპარაკი და მეც ახლა ჩვენ დიდი ხანია უკვე ერთად გამოვდივართ, ხშირად ერთად აქვს კონცერტები დაწყებული, ამერიკაში ვიყავით, საბერძნეთში ვიყავით, აქ ჩვენ თითქმის ყველა რაიონი მოვიარეთ, ეხლა ხომ ქუთაისში ვიყავით, თეთრ ხიდზე ქონდა საღამო და გავაბედნიერეთ ქუთათურები იმ ადგილიდან სადაც დადიოდნენ აკაკი, გალაქტიონი, ცისფერყანწელები, ჩვენი დიდებული მე-19 მე-20 საუკუნის დიდებული მწერლები და პოეტები და ჩვენს ჩვენი რაღაც სიტყვა შევაშველეთ. იცი რა, როდესაც ადამიანი დაძაბულია და ცხოვრება ისე მიდის, რომ დაძაბულად მიდის რატომღაც ამ ვირუსის გამო, რაღაცნაირად უნდა შევეშველოთ ერთმანეთს და რაღაც ვისაც როგორ შეგვიძლია და ჩვენ კონცერტებზე ღმერთის შეწევნით მოდის მაყურებელი სიამოვნეს, მერე მადლობას გვიხდიან და ჩვენზე ბედნიერი არავინ არის. ბატონო მურმან, და ეხლა გვაქვს, მე მაქვს ეხლა უფრო სწორედ, ეხლა კახეთში ვიყავი, ძალიან კარგი ხალხი იყო კარდენახში, ამპელო ერთი ესეთი სასტუმრო და იქ გააკეთეს აი ეს გარეთ ბაღში და იქ აურებიც იყვნენ, თელავიდანაც ჩამოვიდნენ და თბილისიდანაც კი ჩამოვიდა მაყურებელი გალაქტიონის და ტერენტის და ტიციანის და გურავჩეულიშვილის და ჩვენ დიდებული და ილიასი და ბარათაშვილის მოსასმენად. არ არის ამაზე მეტი საჩუქარი რა გაგიკეთოს, მართლა რომ ეს მაყურებელს უნდა შენთან შეხვედრა. ეხლა მაქვს აქ თბილისში მაქვს 30-ში, 30-ში მაქვს 30 ოქტომბერს ანი ლაღიძე, ჩემი უფროსი მეგობრის ხესო ლაღიძის ხალიშვილი და ჩემთვის უსაყვარლესი ადამიანი და კულტურის სფერო ძალიან კარგად იცნობს. ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალი ის არის დამაარსებელი და პროდიუსერი და ყველა ეს სამდღიანი ესეთი პროგრამა ყოლდა 89-ში, მე 30-ში მაქვს. თბილისი რიტმი ასე ქვია. და ეს ნუცუბიძეზე არის ბაღი, გალერეა შინაურა. და იქ ერთ 30 კაცამდე, 40 კაცამდე მოვაისე რომ დავიცავთ ყველა
დისტანციები არის ერთი მეტრო ნახევარი, ორი მეტრო ნიღბებით ისა და რა ვიცი ერთ საათ ნახევარი, ორ საათამდე ცოტათი მაყურებელს გამოვიყვანს სტრესიდან და ვიქნებიან ბედნიერები, აღსრულებულია. ძალიან დიდი მადლობა, ყველას გაეხარდებოდა ამ ინფორმაციის მოსმენა ჩვენს ეთერში და თქვენთან შეხვედრის სურვილი დარწმუნებული ვარ. ძალიან ბევრ ადამიანს აქვს. ბატონო მურმან, მე მაქვს დიდი იმედი, რომ ძალიან მალე გვეწოვით სტუდიაში სტუმრად. მე კიდევ ერთი რამის თქმა მინდა. მე მოსმენილი მაქვს ბატონი მურმანის თითქმის ყველა კონცერტი, რაც ერთობლივად ვიყავით ჩვენ და იმის გარდა კიდევ. უბრალოდ დისკიც არსებობს ბატონი მურმანის პოეზიის, მაგრამ იმდენად საინტერესო და იმდენად ბევრი ახალი კომპოზიცია არსებობს. ხომ არ იქნება უპრიანი, რა ვიცი, ბატონი მურმანი თუ იქნება თანახმა, თქვენმა ჰოლდინგმა გააკეთოს ჩანაწერი ბატონი მურმანის ლექსების და გამოუშვას. იმიტომ რომ ეს არის აოცრება და ის არ ხდება გადაღება ამ კონცერტების და არ ხდება ჩაწერა და უბრალოდ მომავალმა თაობამ რომ დაიმახსოვროს და სახელმძღვანელოს სამაგიდო სახელმძღვანელოთ რომ გაიხადოს თუ ბატონი მურმანის სურვილი იქნება და თუ თქვენი სურვილი იქნება ერთობლივი პროექტი შეიძლება აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა მართლაც უნიშნელოვანესი საინტერესო იდეისთვის. ბატონო მურმან, გვიყვარხართ კიდევ ერთხელ, ვიფიქსირებ დიდ სიყვარულს ჩვენი მსმენელის სახელით და ჩემი ჰოლდინგის და პირადად ჩემი სახელით, გემშვიდობებით და ხვდებით ერთმანეთს ტალღაზე ასეთში და ცრა ფორტუნა სტუდიაში უახლოეს მომავალში. გემშვიდობებით. ეს ისეთი ნამუშევარია. სოცხლად როისმენ, მაინც სხვა არის და ჩანაწერით ხო ძალიან მაგარია და ჩემთვის საყვარელი. მართლაც განსაკუთრებული კომპოზიტორი. რუსუდან სებისკვერაძე. ჩვენთვის მაცაცა სებისკვერაძე. მე მგონი ყოველთვის მაცაცა სებისკვერაძე არ არის ასე. იგი მაცაცო მიწევნია, მაცაცო. როგორ მიყვარხარ? პირდაპირ ეთერში ვარ, კავტორ მაცაცო. აი გენაცალეთ, ისე მოგესალმებით. მოგესალმები, გენაცალე და ღმერთმა სულ ერთი ამ პანდემიას გადაგვარჩინოს და ისეთი სიურპრიზები მაქვს თქვენთვის, რომ ერთი სული მაქვს, როდის ამოვისუნთ ხავ და იმას ვაჩვენებ ამ ჩემ მომღერლებს და ჩემ ბიჭებს და გენაცვალეთ. რამდენი სიმღერა დაიწერა ქალბატონ მაცაცო აი ამ პანდემიის განმავლობაში დაახლოებით? ძალიან ბევრი და ბევრი, აი ისეთი რაღაცები გავაკეთე, ხომ მე ცოტა რაღაც მძიმე თვეები მქონდა ეს ყველა გადაცისა და აი იმ გადამატანია იმან, რომ მუშაობდი, იცი? მუშაობდი, იქ კრებულები დაუბეჭდე, იქ რაღაც ახლები გავაკეთე, იქ და ისეთი ჩანაფიქრები მაქვს და რაღაცა და აი ამით ცოცხლობ მე, ამით ვარსებობ. რადიოები კი იმით არსებობენ, რასაც თქვენ ქმნით. ხო და ისა, ეხლა ლაშა მაგნმატო. ლაშა ყავს სტუდიაში სტუმრად, კი? ლაშა ყავს სტუდიაში და ლაშა იცი რა გავაკეთე, ეხლა აი ამ ბოლოს გავაკეთე. თქვენ თუ გახსოვთ ჯანო გიორგაძის ლექსზე რომ ღეროდით ბროწეული. კი, ბროწე, როგორ არ გვახსოვს? ხო, ბროწეულები და ჯანოს ლექსი აღმოვაჩინე ერთი აი კაცების საღიღინოა, გესმის? აი ესეთია და იცი როგორ ის არის, იცი რანაირი, რომ აი ყველა სიტყვას, რომ აი ეს სიტყვა ეხლა აი ესე ვიმერო, ხო აი ხო არის, რომ აი შენ რო გასავლის სიმღერას ხო გეუბნები, რომ აი ეს რაღაც და რო ვიტყვი, მაგრამ აი მე რო უყურებ ლექს და მე თვითონაც ხო აი ასე წერ, რომ აი ეს სიტყვა ალბათ აი ახლა ეს მელოდია აქ უნდა წავიდეს, მელოდია აქ უნდა წავიდეს და აი ესეთი საღიღინოა, რომ ერთი სული მაქვს, როდის ცოტა დაწყნარდება ეს ქვეყანა და ეს ისა და რაღაცა ეს ავადმყოფობა და ღმერთმა ჯამწელად გამყოფოს და აუცილებლად უნდა გავაკეთოთ და ისეთია, რომ აჰა, უკვე შეთანხმდით. არტეფემის ფარგლებში ვაპრემიერებთ არტეფემში ამ სიმღერას. იცი რა, აი როგორც მაქსიმღერას აი მოუხთა, აი იმისი ლექსი და აი ისი აქ ლექსია ისე რაღაცნაირად თან ღიღინს ხოლს და თანაც აი კაცური რაღაცას ამბობს, აი ესეთი რაღაცა კაცური ამოსუნთქვა და ამომღერება უნდა რაღაცნაირი და
შეიძლება აი მოეწონოს და თვითონ კიდე სულ სხვა ლექსი დაადოს ან ჩვენმა უნიჭიერესმა ბიჭმა, ჩვენმა უნიჭიერესმა ბიჭმა შეიძლება სულ ესეთი რაღაცა წაგვიკითხოს მურმანმა, რომ რაღაცა აი კიდე რაღაცა ერთი აი აი ბომბივით გავარდეს. აუცილებლად უნდა ვიკითხო, სწორედ მაინც მოდის აპრილთან დაკავშირებით. ეს არის საოცარი ნაზავი, თუ შეიძლება ასე ვთქვას. კომპოზიტორი მაცაცო სებისკვერაძე. ლექსის ავტორი, სხვათაშორის თუ არ ვცდები, თუ მეშლება. ტენენტი გრანელი ვიცი, ხავსო მაცაცო. და მაგ ლექსი არის, მოიცადე, ეხლავე გეტყვი. და მანამდე ვიტყვი, რომ ლაშა გლონტის არის დასაწყისი ზუსტად. როგორც კი დასრულდება ჩვენი გადაცემა, თქვენ საშუალება გექნებათ თავიდან მოუსმინოთ ნამუშევარს, რომელსაც ძალიან ხშირად ისმენთ ხოლმე რადიო ფორტუნას ეთერში. კინოსავით გამოვიდა, კინოფილმივით. ხო, როგორია არა თავისი ბუნებრივი დასაწყისი და დასასრული. ეს სიმღერა, ეს უფრო კომპოზიცია არის, რაღაც თეატრალიზირებული, აი ბატონი მურმანის წყალობით, აი რაღაც ისეთი გამოვიდა რა, რაღაც ხო და მოუხთა, მაგრამ რაღაცა ისი ფორმა შეცვალა, რაღაცა აი მეტი ინტერესი, მე ისი რა არის, აი ხა მომღერლები ძალიან ბევრი, აი ეს ლაშაზე არის თქმის, ლაშა ისე მეტყველი, აი მეტყველას ამბობს, ყველა სიტყვას, რომ აი მოდის, აი ამ ყველა მომღერალმა არის ეს გონია, რომ აი ხა მელოდია თუ დაიმახსოვრა, ის არის იმ სიტყვას. თქვენ სიმღერებზე ვარ გაზდილი ქალბატონო მაცაცო და მაგიტო. ხო, ხო და აი და რო აი აი ამან იმოქმედა აქ, რომ მე სიტყვას მივყვები მუსიკაში. აი მურმანმა კიდე ისე იცის თქმა, აი იმ რაღაცა სიტყვის, ხო აბსოლუტურად განსხვავებული ტექსტებია, მაგრამ ისე იცის, რომ იცის ის სიტყვა, როგორ აი შეგიყვანოს იქ, აი იქ თითქოს უყურებ იმ ამბავს და აი ეს აქ ეს თვისება ლაშასაც, იცი? იცის რომელი სიტყვა როგორ ამოიღე? ხო, არა, არა, რაც შუაშია გაწიფლება ახლა, კარგზე, კარგი უნდა. ნამდვილად, რეალობაა, ნამდვილად ასეა. მინდა გაგიგებ, რომ და ახლა მე მომღერალი რომ ვერ გეუბნებს, მე რას მეუბნები ხოლმე? მე რა ვანებებ თავს იმას, მაგრამ ახლა მე არ ვწვენი ამას რომ გეუბნები შენ, იმიტომ რომ მე უწო შენში და აი ახლა იმიტომ აი ახლა ახალი შემოთავაზებაც მიიღო ლაშა გლონტმა. აუცილებლად, ქალბატონო მაცაცო, ერთი გამოკეთდეს სიტუაცია ნამდვილად. ქალბატონო მაცაცო, სახლიდან არ უშვებენ, მე როგორც ვიცი, ვინ არ გაუშვებს თუ არა დათო გერსამია, ჩვენთვის უსაყვარლესი, უნიჭიერესი და საოცარი სატელევიზიო და ზოგადად რეჟისორი. ნამდვილად ასია. მიყვარხართ მთელი ოჯახი, ყველა უკლებლი შვილიშვილებიანაც. მიყვარხარ და მიგულეთ თქვენს გვერდით, სანამ ცოცხალი ვიქნები და სანამ აი შემეძლება რამის კეთება აი ეს მაცოცხლებს და ამ უნდა ვიცოცხლო ამ აუცილებლად. მადლობას გიხდით თქვენ, რომ აი ესე იცით ხოლმე რაღაცა ესე თფილი გამოხმაურება რო იცით და რაღაცა მოფერება რო იცით. მეტი რა გვინდა ამ იმას ხელოვან ხალხსაც, ეს მოფერება და კვილის სიტყვა გვინდა რა თქმა უნდა და დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, უდიდესი მადლობა მაცაცო რუსუდან სებისკვერაძე. აი ასე ვიტყვი, მადლობა მაცაცო, გენაცვალეთ, გენაცვალეთ, ოქროებით გიყვარხართ, ჯანმრთელობას გისურვებთ, რაც მთავარია. აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მაკარაზმაძეს და გიორგი გასვიანს დიდი მადლობა იმ გადაცემაში ამ სიმღერის გაჟღერებისთვის, იმიტომ რომ ადამიანმა უნდა დაინახო კარგი და აუცილებლად და მადლიერება არის მთავარი ყოველთვის და ძალიან კარგი რამ არის. ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანებს და ყველას შენ რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩემო კარგო, იმიტომ რომ ჩათვალე ყურადღების ღირსად სიმღერა, რომელიც მართლა სერიოზული ნამუშევარია. მე მიზეზი მჭირდებოდა, ვიცით რომ ლაშა გლონწყავს ცოლი, ერთი შვილი ანა და ერთი შვილიშვილი მამუჩიკო, მამუკა და ვისაპატიცემულოთ და დაარქვეს სახელი, ალბათ ესეც გეცოდინებათ, თუმცა კიდევ ერთხელ ლაშა გვეთყვის და ის ნამუშევარი, რომელიც ეკუთვნის, აუცილებლად უნდა აღნიშნოთ მამუკა, აუცილებლად ჩარკვიანს, სანამ ლაშა შეასრულებდა მივიდა მამუკასთან და თხოვა კიდეც მეცაც გეთყვით, მე ვერ მივ
მივბედე მისვლა, იმიტომ რომ არ მახასიათებს ესე კომპოზიტორთან მისვლა და მომეცი სიმღერა მამღერე. უბრალოდ ეკა გამცემლზე არის ჩემი მეგობარი, რომელიც ეტრფის ქართულ სიმღერას და აკეთებს კიდეც ღონისძიებებს ისეც კარგ სალონურს და ეკას თხოვე რომ ამუკასთან მიმეგზავნეთ ხო რა, იმიტომ რომ შვილიშვილი რომ შემეძინა არ ვიცოდი რა გამეკეთებინა. ხო, რაღაცა უნდა გაეკეთებინა ისეთი. გამახსენდა უცებ ეს გენიალური სიმღერა მამუკა ჩარკვიანის უნიჭიერესის, მე ვფიქრობ რომ ლეგენდარული ქართველი ხელოვანის. მე უკვე სტალკაზე გადავალ. ხო, იმიტომ რომ ყველა სიმღერა ჰიტია მამუკა ჩარკვიანის და ეს თვითონაც იცის და ყველა მისის აბსოლუტურად და ჩემი მიზანი სწორედ ეს იყო და ამ ბოლო ხანებში მიზანი ის არის რომ გავაცოცხლოთ მამუკას შემოქმედება, სიცოცხლე ყოველთვის ჰქონდა, მაგრამ მომავალმა თაობამ უნდა მოისმინოს და უნდა გაიზარდოს მამუკას სიმღერებზე რა და როდესაც შევედის, ხო, რა თქმა უნდა, მამუკა მიმღერეო, რაზე ლაპარაკიო, ეს სიმღერა ტექსტი ეკუთვნის ჯანსუღ ჩარკვიანს და ირმა გიგანს ეძღვნება ჯანსუღის შვილიშვილს და ისეთი ძიმე სიტყვებია, რომ სტუდიაში რო შევედი, ორჯერ გამოვედი, ვეღარ შევძელი ჩაწერა, რა ისეთი ემოცია. ნამდვილად ესეთია, რომ ცრემლი აუცილებლად მოგერა, მაგრამ აი ეს ბედნიერი სიმღერა. წესია, ეხლა ბაბუა და ბებია და მშობლები 100 წლის მერე უნდა წავიდნენ და შვილები და შვილიშვილები უნდა დარჩნენ და მე კონცერტებზე რო გამოვდივარ ხოლმე, ვამბობ რომ ამ სიმღერას უძღნი ოთხთაობას, შვილებს, შვილიშვილებს, ბებიებს და ბაბუებს და მშობლებს. აი რაღაც ესეთია და ძალიან ყველასთან ახლოს მიდის ეს სიმღერა, არ არის ასე? ნამდვილად და ძალიან ბევრმა იმღერა უკვე ეს სიმღერა და ძალიან მიხარია სხვათა შორის. ძალიან ბედნიერი ვარ ამ. წლის სიმღერის გამარჯვებულია ეს ნამუშევარი. რა თქმა უნდა, მამუკაზე ცალკე უნდა ვისაუბროთ, ის არის ქართული სიმღერის დამსახურებისთვის დაჯილდოვებული, წლის სიმღერის დაჯილდოება ოქროს ტალღაზე. რაც შეეხება ლაშა ღლონს, ტრიუმფატორი ხარ, მრავალგზის გამარჯვებული, ქალაქური დუეტი, ანსამბლი და ასე და ასე შემდეგ. რამდენი წინდა სხვადასხვა დუეტში ქეთი ფარესაშვილთან ერთად და ასე ალილო. მე არ შემიძლია თქვენს ჰოლდინგს ძალიან დიდი მადლობა ვთქვა, იმიტომ კი არა რომ მე ხშირად ვარ ნომინაციებში წარმოდგენილი, რა თქმა უნდა ამიტომაც, მაგრამ იმიტომ რომ ასე უდგანან გვერდში ქართულ სიმღერას, ქართულ შოუ ბიზნეს და ჩვენი ზეიმი იყო თქვენი დაჯილდოების ცერემონიალი და სამწუხაროდ წელს ვერ გაიმართა ეხლა. ჯერ არაფერი არ დასრულებულა. ხო, არაფერი არ დასრულებულა, შეგვიძლია ონლაინ ვიკონტაქტოთ. მე ყაი გიჟი ოპტიმისტი ხო გინახავს? აი ზუსტად ესეთი გიჟი ოპტიმისტი ვარ მე. 2011 წელს სოლო კონცერტი რომ დაგეგმა ლაშა ღლონმა 30 წუთში ყველა ბილეთი გაიყიდა. მახსოვს თუ რეკავდი რომ მართალია თქო რომ ისი დავწაროთ თქო ჩვენ საიტზე თქო და მართალია? კი, მართალია, მართლა ესე იყო, როცა მივედი ფილარმონიაში მხელა რიგი იყო. მე მეგონა სხვა მომღერლის კონცერტზე და ანუ უცხოელი მომღერლის კონცერტზე. ეს იმიტომ რომ ქართული სიმღერა უყვარს ჩვენს მსმენელს და ლაშა ღლონტი უყვართ, ალილო უყვართ. და ასე და ასე შემდეგ. ბათუმიდან დაიწყო ყველაფერი. ყველამ კარგად იცის და ნინო ქათამაძე და ლაშა ღლონტი არიან ძალიან კარგი მეგობრები. ეს ბუნება. მე მგონი ერთად იზდებოდით. იმიტომ რომ ჩვენ ფაქტიურად ერთად ვიზდებოდით, ნინო ძალიან მიყვარს, რა თქმა უნდა, ის სხვა მიმართულებაზე მუშაობდა და სხვა სიმღერებს ღეროდა, მაგრამ თლადმასი ერთი დუეტი არ უნდა ყოფილიყო. არ იყო, იმიტომ რომ ნინოსთან ერთად მე მღეროდი მაცაცოს სიმღერებს, იგივე კეცეს მღეროდით ერთად ბავშვობაში და ქალაქურ სიმღერებს გადასარევად მღეროდა ნინო. მე რა თქმა უნდა თავის მიმართულება არჩია და ამასინაც შევხვდით ერთმანეთს და გადავწყვიტეთ რომ რაღაცა ერთობლივი გაგვეკეთებინა, მაგრამ ძალიან რთული მოსაფიქრებელია და ალბათ რაღაცას მოვიფიქრებთ. იმედია ჩვენი ბავშვობის საპატიცემულოდ მინდა აქედან ვისარგებლო შემთხვევით მოვიგეთ. დიდი სიყვარულით მოვიკითხოთ, ახალი გადაცემა დაიწყო ტევე პირველის ეთერში, რა თქმა უნდა. ვსურვებ ჩემ ნინოს, ნინო უნიჭიერესი გოგოა, არა მარტო როგორც მუსიკოსი, არამედ როგორც ადამიანი და ძალიან ძალიან საინტერესო გადაცემაა სხვათა შორის. მინდა ბათუმი მოვიკითხო ჩემი უსაყვარლესი ქალაქი სხვათა შორის. დიდი მადლობა მინდა უთხრა ბათუმელებს, მე საპატიო ბათუმელი ვარ, ბათუმის საპატიო მოქალაქე ვარ და რამდენი წოდება გაქვს კიდე, რომელიც არ მითქვამს. კი, და ძალიან მიყვარს ბათუმი, ოღონდ ბათუმი მიყვარს ყველა დროს. მე განსაკუთრებით ზამთარში მიყვარს ბათუმი. სიწყნარე როცა, სიმშვიდე როცა, როცა თბილა, ზამთარში ძალიან თბილა ბათუმში და თბილისში აქ სერიოზული ქურთუკებით რო დავდივართ და გახოულები და გამოხოულები ზაფხულში შეიძლება ზამთარში, იანვარში განსაკუთრებით შეიძლება ბათუმში ჩახვიდე და აი ესეთი თხელი ქურთუკით იყო ან პიჯაკით. ლაშა, ხო არ არის აჭარული სწორედ იმის დამსახურება, რომ აი რაღაცა განსაკუთრებული მაინც აჭარასთან უნდა ყოფილიყო დაკავშირებული. რა თქმა უნდა, იქ დავიბადე, იქ გავიზარდე, ბათუმის ჰავა, იოდი ზღვის და რა ვიცი, მეგობრები, მშობლები, მამის საფლავი იქ მაგ და რა ვიცი, ყველაფერი, დედა ჩემი იქ ცხოვრობს ახლა და მეგობრები უამრავი და აი ეს კლიპიც, ახალი კლიპიც, ძალიან დიდი მადლობა
მთელს ბათუმს, ძალიან დიდი მადლობა ბათუმის მერიას, ჩემსოფო ხალვაშს, ძალიან ბევრ ადამიანს, რომლებიც გვერდში დაგვიდგნენ და ესეთი კლიპი გავაკეთეთ მხიარული. ერთი მომენტი ვნახე, მე მქონდა იმის საშუალება და ფუფუნება, რომ მე ნახა ეს ნამუშევარი, იმიტომ რომ მე მგონი გადაღებებს ვესწრებოდი თითოეულ დღეს და ლაშა გლონტის ახალი კლიპი, აჭარული სახელწოდებით, ძალიან მალე დახვალ იქნება პრემიერა სატელევიზიო, მე როგორც ვიცი, სატელევიზიო პრემიერა, პრემიერა Prime Show-ში იქნება და დამთავრებისთანავე YouTube არხზე, ჩემ არხზე იქნება პრემიერა და მე თქვენთან რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, სიმღერის პრემიერა Holding Fortuna-ს და რაც შეეხება კონკრეტულად კლიპს, მე მინდა იქ ბევრი მომენტია ძალიან სასიამოვნო, საინტერესო. ულამაზეს გოგოები ყავთ, ბიჭები, ასევე უნდა აღვნიშნოთ ჩვენთან ერთად იქ არის ბათუმის ასალ ბათუმის წევრები არიან. ძალიან დიდი მადლობა მათ. სუხიშვილების მოცეკვავე ყავს ყველაზე საუკეთესო აჭარულის მოცეკვავე, როგორც ამბობენ, ხო? ყოფილი მოცეკვავე, ჩემი მეგობარი გენო მაღულარია, არაჩვეულებრივი მოცეკვავე, რომელიც კადრია, ბოლო კადრია ზუსტად მისი. აჭარულს ცეკვავს, ასევე ლაშა გოგიტიძე არაჩვეულებრივი მოცეკვავე აჭარულის. არიან ძალიან ნიჭიერი ადამიანები. ნუ ედვარდ გურგილაძე ვისი სიმღერაც არის, ჩვენი სტუდიის პედაგოგი არის, გადასარევი კომპოზიტორი არის, რომელმაც შექმნა ეს სიმღერა და ზურაბ გორგილაძე, ცნობილი პოეტი, აჭარის გული და აჭარის ვაჟაფშაველა, ესე ვთქვა, სამწუხაროდ ქუჩას სამწუხაროდ კი მისახელობის ქუჩას არსებობს და სამწუხაროდ დღეს იგი ცოცხალი აღარ არის, მაგრამ კიდევ ერთხელ გაცოცხლდება ესეთი კუთხური აჭარული, რასაც ქვია. ძალიან დიდი მადლობა ანას სტამბოლიშვილს, რომელიც მონაწილეობს ჩვენ კლიპში და ძალიან ბევრი კიდევ ახლა ჩამოთვლა შორს წამიყვანს. გიორგი შკუბულიას დიდი მადლობა ასეთი გადაღებისთვის და კადრებისთვის, ლელა მითაიშვილს პროდიუსინგისთვის და ბათუმის მერიას კიდევ ერთხელ და აი მთელი ბათუმი იყო პერიოდები, რომ გადავკეტეთ, აი პოლიციაც გვეხმარებოდა, მერე გაგიწვიმდათ და ისიც ძალიან ლამაზად გამოჩნდა კლიპში. კი და აი მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ადმინისტრაციას, გამწვანების სამსახურს და ბევრი სამსახური იყო ჩართული, ასე ვთქვათ, თავისი ინიციატივით. ანუ ეს იყო დიდი სიყვარულის ბრალი ასე დროს ეს ამბობენ ხოლმე. რიგით ყველა რიგით ბათუმელს, რომელმაც მიიღო მონაწილეობა ამ კლიპში. ლაშა, სულ მინდა მკითხო, რომ აი სერიალშიც იღებ მონაწილეობას, ექიმიც ხარ, მომღერალიც ხარ, კარგი მენეჯერიც ხარ, კარგი ხემძღვანელიც ხარ და ფილმში თუ შემოუთავაზებიათ გადაღება? სხვათა შორის არა, სხვათა შორის მეუბნებოდა ერთხელ მითხრა ოთარ შამათავა. მითხრა ესეთი რაღაც ადრე, როდესაც იყო ტელეიმედში, ადრე ზახთი, შენ უნდა ითამაშო მაფიოზის როლი. და აი მინდაო, როგორი მაფიოზის როლია, იცი, აი ტანკილერი რო არის, ოღონ თვითონ რო არკლავსო რა, აი რაღაც ისეთიო, აი რაღაც ესეთი მაფიოზის როლი უნდა. ამ დროს როგორი კეთილი და სანდომიანი სახეა ხლასო. ხო და ამ კეთილი და სანდომიანი სახის უკანოდ გასო, აი ესეთი იმალება, ესეთი მაფიოზია, მაგრამ ამ არ განხორციელ, არ განხორციელ. ისე რო იყოს ესეთი რამ, რო აი ვთქვათ ლაშა გლონძე იღებს ფილმს, აი რომელმა რეჟისორმა გინდა რომ გადაიღოს და ვინ უნდა შეასრულოს ლაშა გლონძის როლი? ა ჩემი როლი რო იყოს ესეთი? არ მიფიქრია სიმართლე გითხრა მაგაზე და არც მაგის პრეტენზია მაქვს, რომ ჩემზე კინო ფილმი გადაიღოს. აი სხვა საკითხია, მე თუ ვითამაშებდი, რამე როლს თუ შევასრულებდი. მაშინ რომელი რეჟისორის? იცი რა არის, აი რეჟისორს მაინდამაინც რეჟისორზე არ ფიქრობ, უბრალოდ გმირი აუცილებლად დადებითი უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ასოცირდება ადამიანი თავის უარყოფით გმირთან. მე მახსოვს რამოდენიმე ადამიანი, რომელმაც უარყოფითი როლი შეასრულა და ცხოვრებაშიც ვერი ან ამ ადამიანებს და რაღაც ესეთი ეს ემოცია გადმოდის ხოლმე. აი რაღაცნაირად მინდა რომ თუ რამე მოხდება, არ ამგონია მე ხა სამსახიობო ნიჭი მქონდეს, იმიტომ რომ რაღაც კომპლექსია. არ ჩვენ ნახეთ ჩემი ცოლის დაქალებში. კი, ხო, რა ვქენი ხა ნიგზიან ბადერჯანთან ვიჯექი ბედნიერი სახით. არაფერი არ გამიკეთებია. ხო და დიდი და პატარა როლები რო არ არსებობს, ხო ვიცი? ეკას ვეუბნებოდი პროდიუსერს, ვეუბნებოდი, რა იყო ბიჭო იმას და ოლივიე სალათთან მაინც დავშიკავს ნიგზიან ბადერჯანთან რო ზივარ თქო და შორისდებულები მქონდა. ვაა, რა კარგია, ოჰ, ხო და სიმღერა, რა თქმა უნდა. მე დათვარჩოძე და კიდე რამოდენიმე მოვღერა. ისე საუბრობდი სხვათა შორის მსოფლიო სამზარეულოებთან დაკავშირებით და გემოებთან დაკავშირებით. ჯერ დავიწყეთ, საქართველოსი ბუნებრივია, მე უთხარი რომ აი გურია თქო და როგორ ვიცით ამ გურულებმა თქო და დავიწყე და მე ერთი წოთიო რა, აჭარაზე მოგიყვებიო, ქვემო და ზემო აჭარაში რა ხდებაო, მე გადავედით კახეთზე, სვანეთზე, იმერეთზე და ასე და ასე შემდეგ. მოკლედ შევთანხმდით, რომ ყველა კუთხე
თავისებურად გამორჩეული და განსაკუთრებულია, იმიტომ რომ ყველა კუთხის წარმომადგენელი ახლა გვისმენს და თავის კონკრეტულ კერძზე ფიქრობს, სავარაუდოდ მით უმეტეს თუ შეიძლება ეხლა ჩვენსავით. თუმცა არსებობს აღიარებები და ეს არის ჩემთვის მაგალითად ქუთაისური პურმარელი და იმერული პურმარელი, ჩემთვის მაგალითად მიუხედავად იმისა რომ მე გურული ვარ, დედით რაჭველი ვარ და აი შენს გურული მე გურული რაჭა გასაგებია კახეთის აოცრება, მაგრამ იმერული პურმარელი ჩემთვის მაგალითად მსოფლიოში ერთ-ერთი გამორჩეული არის. Ну, амазе ვერ ვიდავებთ, იმიტომ რომ ადამიანის გემოვნება არის მისი პირადი აზრი კონკრეტულად. ქუთაისის ზესტაფონი ბაღდათი მსოფლიო ჩემპიონატია. მაგრამ შანელის სუპზე რას მეტყვით? შანელის სუპი ფილადელფიაში რესტორანში შეგიძლია დააგემოვნოთ, ძალიან საინტერესოა შანელის გემოთი სუპი. ხო, თქვენ არ გეგონათ რომ მას შანელის სურნელი აქვს, მას გემო აქვს უნამოსი და შანელის გემო აქვს შანელის და ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი. ხედავთ როგორ მიუახლოვდით დონალდ რამსველს. ლაშა, მომიყევი. არა მხოლოდ დონალდ რამსველი, ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანი, რომელიც საქართველოსში ჩამოდის ხოლმე, აი ხდება ისე რომ ქართულ კულტურას აცნობთ ერთი საღამოს განმავლობაში, თუ შეიძლება ასე ითქვას და რამდენიმე დღის წინ ლიზა სიმონე გააგიჟე დიტირა, საოცრებები იყო, მე თავის ინსტაგრამზეც ატვირთა და მედიამ რა თქმა უნდა არ დააყოვნა, ეს იყო ჯაზენდ ვაინის ფარგლებში. ძალიან დიდი მადლობა Instant Promotion. ძალიან დიდი მადლობა გია პირადაშვილს, ჩემს მეგობარს, რომელიც ხშირად აწყობს ამ საოცრებებს თავის დაწესებულებაში და მას უყვარს ქართული სიმღერა და არა უნდა და აღფრთოვანებული არაერთი თქვა უცხოელი სტუმარი, აი როცა ჩამოდიოდნენ დელეგაციები, ასევე მომღერლები ცნობილი, ახლა თქვენ ვინც დაასახელეთ, აღფრთოვანებული კადრები არსებობს ამისი YouTube-ზე და მე ვფიქრობ, რომ ქართული სიმღერის პრეზენტაცია ამ სახითაც უნდა მოხდეს. იმიტომ რომ ქართული სუფრა და ქართული სიმღერა განუყოფელია და არა მარტო მიკროფონში სიმღერა და თქვათ ფილარმონიაში ცეკვა აუცილებელი, არამედ აი ესეთ ოჯახურ ვითარებაში უნდა მიიწვიონ ეს ადამიანები და ამის კონცეფცია ჩვენ დამუშავებული გვაქვს, მე თვითონაც ვაპირებ ასეთი სივრცის გაკეთებას, უფრო სწორად ეს დიდი ხანია უკვე ამ გაკეთებული მაქვს, უკვე ყველაფერი გამზადებულია, უბრალოდ კოვიდმა შეგუშალა ხელი და დაგვიკეტა ეს სივრცე სამწუხაროდ, მაგრამ ყველაფერი კარგად იქნება. მე ვფიქრობ, რომ მაქსიმუმ ერთ წელიწადში ჩვენ შევძლებთ ამ ინფექციის დამარცხებას, ვაქცინაც იქნება, მედიკამენტიც იქნება და ყველაფერი. ეს პერიოდი არ უნდა გავჩერდეთ პირიქით. ვიკითხო, როგორც ექიმს ვკითხოთ? ყველაზე ხშირად რომ ხელები უნდა დავიბანოთ და დიზი ყველაფერი უნდა ყველაზე მე ძალიან მიხარია თქვენთან დაცულია ყველა ასე ვთქვათ ყველა რეკომენდაცია რაც გაცემულია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ, აი ეს ასეპტიკური საშუალებები, დისტანცია, ნიღბები, უბრალოდ მე ხან ნიღბით არ ვსაუბრო, იმიტომ რომ მეც რა თქმა უნდა მაქვს ნიღაბი, დისტანცია დაცულია, სისუფთავია და ყველა სტუმარს ურიგებენ საჩუქრად, აი ამ ეხა ამას რეკლამას არ გაუკეთებ რა, რომ არ შეიძლება, თუმცა ჩემი საყვარელი საშუალება ანტისეპტიკური. ანტისეპტიკურ საშუალებებს ურიგებენ და ყველაფერი კარგად იქნება, მართლა თუ დავიცავთ ამ რეკომენდაციებს და თუ ეხა ჩავეხუტებით ერთმანეთს. ლიმონზე მომიყევით. ხო, ლიმონზე აუცილებლად, მე ისრაელში ძალიან ბევრი. ოღონდ იმედია ლიმონი არ გაძვირდება ეხლა არტაფების შემდეგ. ძალიან ბევრი მეგობარი მყავს და ეხლა რა თქმა უნდა ეს არ არის პანაცეა და არ არის ეს ინფორმაცია ასე ვთქვათ გადამოწმებული, მაგრამ როგორც ბევრი სითხე უნდა მივიღოთ, ხო არის ასე ხო გეუბნები? რა თქმა უნდა, ბევრი სითხე უნდა მივიღოთ, ბოსნეული უნდა მივიღოთ და ხილი უნდა მივიღოთ დიდი რაოდენობით და სუპები ძირითადად ასეთი სახის. ხო, ნიორი დავტვირთოთ უნდა ნიორით და მწვანე ბოსნეულით უნდა დავტვირთოთ ჩვენი მენიუ ასე ვთქვათ და აუცილებელი არის კიდევ აი ეს რეკომენდაციას გააუწევ საზოგადოებას, ლიმონის წვენი გამოწურონ, რა თქმა უნდა წყალი დაასხანა მიირთვან კიდე და ვისაც ყუჭის სიმჯავე აწუხებს ან რაღაცა შეიძლება იმან ის მოერიდოს, მაგრამ მისთვის არის რეკომენდებული და სხვა ადამიანებისთვისაც, რომ სამ დღეში ერთხელ ჩხირები, ყურის ჩხირებს რომ ეძახიან დაასველონ ლიმონის წვენში და ცხვირში გამოივლონ ღრმად, რაც გამოისონ, გამოიწმინდონ. ანუ შველის როგორ ჩანს? რა თქმა უნდა. რამდენი კითხვა დამრჩა. ჩვენ ვიცით, რომ ლაშა გლონტი ქირურგი იყო თავდაპირველად, ხო ასეა? ტანკისტი ვიყავი ომამდე. თანაც წარმატებული და შემდეგ უკვე სიმღერამ გადასძალა, მაგრამ იყო აქ. ხო, იყო ობიექტური მიზეზები, თვალზე ოპერაცია გავიკეთე და
აქედან გამომდინარე ვეღარ შევძელი გაგზელებინა კლინიკურ მედიცინაში საქმიანობა, მაგრამ არ გავჩერებულ ვარ და დღესაც ვთქვათ მედიცინასთან ახლოს ვარ ასე. ძალიან მალე თუ არ დავასრულეთ საუბარი, ვეღარ მოვისმენთ სიმღერას, რომელიც ხალხს ძალიან უყვარს, ხვალ იქნება, როგორც აღნიშნე, ტელეპრემიერა ახალი ნამუშევრის, მთელი ზაფხულია ველოდებით ამ ყველაფერს, აჭარულის, ლაშა ხონტის. ცოტა დაგვიგვიანდა ამ კლიპის გადაღება, კოვიდმა შემუშავა ხელი, მაგრამ როცა მოახერხეთ, მაშინ მოახერხეთ. და ახალი პროექტი, მე ვერ ვიტყვი ვისთან ერთად იქნება ეს ყველაფერი, თუმცა ორი განსაკუთრებული ნამუშევარი მზადდება და ეს იქნება მართლაც რაღაცა ისეთი განსხვავებული. აი ამას ვიტყვი მხოლოდ და მხოლოდ. ძალიან დიდი მადლობა ლაშა სტუმრობისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ძალიან დიდი მადლობა შენ, რომ მიუხედავად ამ სიტუაციისა, მაინც არ ჩერდებით, მაინც ამხნევებთ ჩვენს მოსახლეობას, იმიტომ რომ ნებისმიერი გადაცემა, ნებისმიერი სიტუაცია არის გამხნევება ჩვენი მოსახლეობისთვის. გამაგრდით ხალხო, ყველაფერი მაგრად იქნება, დაიცავით სოციალური დისტანცია, ხშირად დაიბანეთ ხელები და დაიმუშავეთ ასეპტიკური ხსნარებით და დაიცავით ერთმანეთთან დისტანცია. ცოტა ხნია შეეხოთ ერთმანეთს. მოდის აპრილი. მართალია, მოდის უკვე ნოემბერი და დეკემბერი, მაგრამ ეს ის ნამუშევარია, რომელიც თქვენ ძალიან გიყვართ. ლაშა, უდიდესი მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ. გაიხარით.